საქალაქო სასამართლოში 26 მაისის საქმეზე ვანო მერაბიშვილის საქმის განხილვა გრძელდება დღეს ყოფილმა პრემიერმა თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესის მიმდინარეობასაც კიდევ ერთი შენიშვნა მიიღო სასამართლოს მიმართ გამონათქვამის გამო. საბოლოო ჯამში კი ვანო მერაბიშვილმა 26 მაისის საქმეზე კახა კუკავას დაკითხვის შემდეგ სასამართლო პროცესი დატოვა. მას კუკავასთვის კითხვები აღარ დაუსვამს. პროცესის დატოვებამდე კი მერაბიშვილმა სასამართლოს ორი შუამდგომლობითაც მიმართა. მან მოითხოვა, რომ დასაკითხ მოწმეთა სია პროკურატურამ დაცვის მხარის დროულად გადასცეს. კახა კუკავას გარდა დღეს სახალხო დამცველის ყოფილი წარმომადგენელი და ამჟამად იუსტიციის სამინისტროს ადმინისტრაციის უფროსი ირაკლი მჟავანაძეც დაიკითხა. სასამართლო პროცესი სახალხო კრების წარმომადგენლის გია ბურჯანაძის დაკითხვით გაგრძელდა. დღესვე ჩვენებასაც ძლევს ნონა გაფრინდაშვილიც. რუსთაველის გამზირზე გადასვლა აქციის თავისთავში გულისხმობდა იმას თუ არა, რომ სააკაშვილს არ მისცემდით აღლუმის ჩატარების შესაძლებლობას. ჩვენ თვლიდით, რომ სააკაშვილს არ ჰქონდა მორალური უფლება თავის აქციების გამო ომის დროს გოშინო ფორთხავდა მიწაზე ჩაეტარებინა და ამიტომ ჩვენ მოუწოდებდით ყველას ხალხს, ჩვენ თვლიდით, რომ პარადი მას არ უნდა მიეღო. ასე რომ ის რა ქვია და ამიტომ ჩვენ გინოდა კონცერტი დაწყებულიყო პირველი წუთებზე და ვისაც სურვილი ჰქონდა კონცერტში მონაწილეობა ყველას მივიღებდა. სხვაში რო შევძვერით, მე რიგში შიგნით სიღრმეში შევედი სხვაში და იქ ამოდიოდა ხმა ქვევით რას ხდებოდა დარბაზში და რო მივედით აღმოჩნდა საჰაეროები ამოდის დარბაზიდან. იმ საჰაეროებს ესეთი ბადესავით აქვს გაკეთებული და აიქიდან ჩავიხედეთ, აიქიდან ამოდიოდა ხმა და ის მონაკვეთი რაც იმ საჰაეროებიდან ჩანდა, აიქ ხედავდით რას ხდებოდა ქვევით. იქ იყო რიგებს შორის ჩაყრილი ხალხი, ეს ხელჯოხებით და ეს სპეცნაზელები თუ რა ვიცი რა გადავარო ამ ადამიანებს, ისინი ზედ დარბობენ ახალზე და უთხავენ და ღრიალებენ.